მე მაგ პენსია 99 წელი გავარდე და რომ მითხრან ეგ პენსიაც დასტოვე ევროპამ არ მოინდო მო არ დავტოვა და ევროპას მოინდო ზუსტად მე უყურე წუხელი იმიდან ამერიკაში რო იყო და სადილათ არ მე არ შეუშვეს კარი გააღო კობახი და შედიოდა და კარი მოუხურეს და არ შეუშვეს მე ძალიან კმაყოფილი ვარ ასეთი თავრობა არ ნაიყვეს თავრობა უნდა იყოს ერთიანი ძლავრი ევროპა მინდა მე რატო იმიტომ რომ ერთიანი იქნებით ყველა მე რუსეთის წვენი მიტამია დამილებია აღარ მინდა მე ის რუსეთი აა ჩაიწერე და ასე უთხარით რუსეთზე რას გაიხსენებთ ტანჯოს სხვა არაფერი ევროპა რას გვირდება რა ვიცი ტელევიზორში რასაც ამობენ ალბათ მართალია როც არაფერ არ დამპირდეს რუსეთი აღარ თქვენ შეიძლება ამ თავრობიშანი იყოთ მაგრამ არ მინდა არც ეს თავრობა მინდა თუ ამ თავრობიშანი ხარ არ თქვენ მინდიხართ ახალგაზრდა არის უმუშავარი სიგარეტის ფული არ აქვს რომ იყიდონ და მოსწიო და ერთმანეთს სწხოვენ სირცხვილით სხვენიათ რომ ვაიმე პაპირობდი არ მქონდა და სხვას მოვთხოვე აა ეს თქვი პაპიროს ახალგაზრდას რო იყვნენ დასაქმებული იმას პაპიროსის ფული შექნება და ზე პატივისცემის ფულიც